მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება გუსტავ კლიმტის აი ეს ულამაზესი ტარო. რაღაც ესეთი თითქოს მოოქროვილია. ესეთი გუსტავ კლიმტის ცნობილი ნახატი, კოცნა. დანარჩენს გაშლის დროს გაჩვენებთ. 78 არკანია. Ძალიან საინტერესო, შეხეთშორის ძალიან საინტერესო თითოული არკანი. Ესე იგი, ტარო გაიშლება ასე თემაზე, ტაროს გაშლა სიტუაციაზე, ურთიერთობაზე, როცა წესებს პარტნიორი გიზესებთ. გაიშლება ორ ვარიანტად და თან სქემით. სქემის მიხედვით. სქემაზე იქნება 8 პოზიცია, ანუ 8 შეკითხვა დაისმევა. Პირველი შეკითხვა. Situația როცა გეტყვით მაშინ მიხვიდეთ ან მოვიდეს მაშინ. Მეორე, სოციალურ ქსელში რომ არ დაგინახოთ შესული. Მესამე, მობილურზე მესიჯობას გიგრძალავთ. მეოთხე, სახლში მეგობრების მიყვანის აკრძალვა. მეხუთე, როცა მოვა ღიმილით და ზრუნვით შეეგებოთ. მეექვსე, სუნამო ან რამე ნივთი არ მოსთხოვოთ, წინააღმდეგ შემთხვევაში მაინც უარს გეტყვით. Amistui საშუალება მას ხომ არასდროს არ აქვს. Ეს არის მეექვსე, მეშვიდე, მისი გრძნობა, ბოლო ორი შეკითხვა იქნება უკვე გრძნობებზე დათმობილი, მისი გრძნობა და თქვენი გრძნობა, მერვე თქვენი გრძნობა. Აი ასე და შეიძლება აქ მეცხრე შეკითხვაც, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში, ნუ ამასაც დავამატებ მეცხრეს. დავიწყოთ, ვისაც აინტერესებთ. Ვისაც გაინტერესებთ აი ესეთი რაღაც სპეციფიკური ურთიერთობა, პარტნიორის მხრიდან ესეთი დამოკიდებულება, ცოტა მკაცრი, მომთხოვნი. Ესე იგი, საუბრობთ რაზე, ტაროს გაშლა ურთიერთობაზე, როცა წესებს პარტნიორი გიწესებთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები. Და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებით. პირველი შეკითხვა. კითხვარი შევადგინე მე. პირველი შეკითხვა, როცა გეტყვით მაშინ მიხვიდეთ მასთან ან მაშინ მოვიდეს. აბა ვნახოთ პირველი. ეს. მეორე. მეორე. Სოციალურ ქსელში ხო, ნუ გთხოვთ, დაჟინებით გთხოვთ, რომ სოციალურ ქსელში არ დაგინახოთ შესული თქვენი პარტნიორი. აი ესეთ კანონებს და ესეთ წესებს გიწესებთ. მესამე. მობილურზე მესიჯობა არა. მობილურზე მესიჯობაც არა. მეოთხე. Სახლში მეგობრების მიყვანის აკრძალვა. მეხუთე გამოგვრჩა. მეხუთე, როცა მოვა ღიმილით და ზრუნვით შეეგებოთ. ცოტა რთული კითხვარი ეგია. ნახოთ აბა როგორ გავართმევ თავს, ნახოთ. მეექვსე. Არა, ეს მეხუთე იყო და ეს მეხუთე იყო და მეექვსე. მეექვსე. სუნამო ან რამე ნივთი არ მომთხოვო. ამისთვის საშუალება არ მაქვს. მეშვიდე. მისი გრძნობა და მერვე თქვენი გრძნობა. ანი გრძნობა და ნუ მეცხრესაც დავამატებ, სულ ბოლოს რაც გირჩევთ სამყარო ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ესეც მეცხრე იყოს. დავიწყოთ. პირველი, როცა გეტყვით მაშინ მიხვიდეთ ან მაშინ მოვიდეს და თქვენ მზად უნდა დახვდეთ. როცა გეტყვით მაშინ უნდა იყოთ მზად შესახვედრად. ნახოთ. კი ბატონო. Aia, ce ansă, ce situație, zustă ce hodris
შეხვედრის სიტუაცია ზუსტად. Ეს არის თასების ტულზი. Თასების ტულზი, როცა ქალს ძალიან უყვარს მამაკაცი და მზად არის მისთვის ძალიან დიდ მსხვერპლზე წავიდეს. Მამაკაცი აქ არის მომთხოვნი, ფიქრიანი, ცოტა სიმძიმეც ჩანს, ხასიათი სიმძიმე. Მაგრამ ქალი აშკარად თავდავიწყებაშია გადასული. Მამაკაცის მხრიდან ცოტა ეკლებია, ეკლიანი სიყვარული ჩანს მისი მხრიდან. Უფრო სწორედ ამ სიყვარულს, ამ გრძნობას, ამ ურთიერთობას ეკლიანს ხდის ამ პიროვნების ხასიათი. Ვარდი ხო ეკლიანია საერთოდ. Და აქ არის ისეთი სიტუაცია, რომ თითქოს თქვენ კრებთ ამ ვარდს, მაგრამ ეკლიანს. Ანუ სიყვარულთან გაქვთ საქმე, მაგრამ საკმაოდ ეკლიანია ეს სიყვარული. მეორე, სოციალურ ქსელში რომ არ დაგინახოთ შესული. Ასეთ ულტიმატუმს გიცხადებთ თქვენი პარტნიორი. Აბა ნახოთ. ამასთან დაკავშირებით თქვენ როგორ გზნობთ თავს. Კი ბატონო, ეს ადამიანი თქვენ უკვე გიყურებთ როგორც მის საკუთრებას და საკუთარ თავს უფლებას აძლევს, რომ აი ასეთი წესები დაგიწესოთ. Ის არ გააკეთოთ, ეს არ გააკეთოთ, აქ ჩანს ტუზის კვერთხები. Უკვე მეორე ტუზი ამოვიდა. ტუზის თასები იყო პირველი, ეს კიდე ტუზის კვერთხები. ტუზის კვერთხები, ეს არის დიდი სურვილი, დიდი ენერგიები ტრიალებს აქ. Იცით, ორივეს მხრიდან არის ძალიან დიდი მუხტი. ეს ადამიანი არის ეჭვიანი, ძალიან მესაკუთრე. Ნამდვილად უნდიხართ, ნამდვილად თავის საკუთრებად გთვლით, მაგრამ ზედმეტობაში გადადის აშკარად. ეს არის მეორე სოციალურ ქსელში, რომ არ დაგინახოთ შესული. Მესამე, მობილურზე მესიჯობაც არა. Მესამე სად არის? აი, მესამე აქ არის. მობილურზე მესიჯობაც არა. აი ეს მობილურზე მესიჯობა კი ძალიან გზღუდავთ, იმიტომ რომ თუნდაც არ იმესიჯოთ მობილურს ხელს რომ მოკიდებთ და როიღებთ ხელში, მისი ყურადღება უკვე მოდის თქვენკენ, რომ რატომ აიღეთ მობილური ხელში. ეს უკვე ავადმყოფობაში გადადის და ცოტა არ იყოს თქვენს გაღიზიანებთ. აქ ჩანხართ როგორც ხმლების დედოფალი. ხანდახან და ხშირადაც მე მგონი მოგდით ამაზე კამათი და არა მარტო მობილურზე. მეოთხე, სახლში მეგობრების მიყვანის აკრძალვა. აი ეს შვიდიანის ხმლები, კი ბატონო, ეს უკვე ნამდვილი ენერგოვამპირიზმია. აქ ჩანხართ თქვენ და თქვენი მეგობრები, რომელთაც უნდათ თქვენთან მოსვლა, საუბარი, მაგრამ აი ეს პიროვნება გიზღუდავთ თქვენ ერთად შეხვედრას, ასე ვთქვათ, საუბრებს. Რაც არ უნდა იყოს ეს, ადამიანს, საყვარელ ადამიანს არ უნდა აუგზალო მეგობრებთან ურთიერთობა. Საქმეც იმაშია, რომ თქვენც გიგრძალავთ მათთან მისვლას. არა მარტო მათ მოსვლას, არამედ მათთან მისვლასაც. აი აქ ჩანს დათრგუნულობა ახალგაზრდების. შეიძლება ახალგაზრდებიც არ ხართ მთლად, მაგრამ აი აქ რაღაცნაირად შებოჭილობა ჩანს. შვიდიანის ხმლები, ეს არის ენერგო ვამპირიზმი, როცა ენერგიას გაცლით ვიღაცა. ხო, ეს მეოთხე. მეხუთე, ანუ აი ეს მეხუთე, როცა მოვა ღიმილით და ზრუნვით უნდა შეეგებოთ. ნახოთ, აბა ამას როგორ ხვდებით თქვენ. ღიმილით და ზრუნვით აქ ამოვიდა შვიდიანის თასები. ეს არის ოცნების კარტია, იცით, აი თქვენ კიდევ ვერაცნობიერებთ ბოლომდე ვინ არის თქვენი პარტნიორი. ხედავთ მისგან გარკვეულ სიყვარულს. Ასე ეს მის ყოველ შემთხვევაში ამ პიროვნებას სიყვარული და ურთიერთობა. მაგრამ ეს სიყვარული არ უნდა ჩაგრავდეს ქალს, ხო?
ეს არ უნდა გადადიოდეს ახალზე მესაკუთრეობაში და ასე ვთქვათ ფსიქოლოგიურ ძალადობაში. ეს რანაირი სიყვარულია? ეს აღარ არის სიყვარული, როცა ადამიანს უკუზალავ იმას, ამას, იმას, ამას, ის არ გააკეთო, ეს არ გააკეთო, თან სთხოვ, რომ როცა მოვალ, დამხვდი ღიმილით, დამხვდი ყურადღებით. იცით რა არის? მახსენდება მიხეილ ჯავახიშვილის ჯაყოს ხიზნები. ჯაყოს სხვა კი არაფერი არ იყო. ჯაყოს არ ჰქონდა განათლება და ნუ ჯანდაბას მისი თავი, ვთქვათ, ვაწერთ მის საქციელს გაუნათლებლობას. მაგრამ დღეს ხომ აღარ არიან მამაკაცები ისეთი გაუნათლებლები, ხო? რაღაცა გარკვეული განათლება აქვთ. მაგრამ მაინც რომ არიან ასეთი აგრესიულები, ასეთი აგრესორები, ვითომ რო უყვართ ქალი და ასე რო ექცევიან, აი ეს რა ჩარჩოებში ჯდება უკვე მეს არ მესმის. აქ ჩანს უკვე თქვენი ოცნება, რომ ეს ყველაფერი დამთავრდეს. მე მგონი უკვე საბოლოოდ ჩანხართ თქვენ, როგორც აი დაღლილი, დაქანწული. სხვანაირად არ შეიძლება, როცა ადამიანი გართმევთ ენერგიას, აბა რა იქნება? მუდმივ ქრონიკულ დაღლილობას იგრძნობთ თქვენ. მეხუთე, მეექვსე, სუნამოსან რამე ნივთი, სუნამო ან რამე ნივთი არ მოსთხოვოთ, ამისთვის საშუალება მას ხომ არასდროს არ აქვს. აბა ვნახოთ. კი ბატონო, აქ ჩანს როგორც თასების მეფე, კონკრეტული პიროვნება. თასების მეფე. ეს არის ადამიანი, რომლისთვისაც აი ეს გრძნობები არის ძალიან წარმავალი. დღეს უყვარხართ თქვენ, ხვალ უყვარს სხვა, ზე კიდევ სხვა. თუმცა ამ გრძნობებში არის ძალიან გზნებარე. კი ბატონო, შეიძლება ქალმა დაიჯეროს კიდევაც, რომ მას მართლა ძალიან უყვარხართ. შეიძლება ის რაღაცა პერიოდი, ერთი კვირა, ერთი თვე თუ ორი თვე, შეიძლება მართლა ძალიან უყვარდეთ და ძალიან დიდი მუხტი ჰქონდეს. გააჩნია უბრალოდ რა, რამდენი ექნება სიცოცხლე აი ამ მის გრძნობას თქვენს მიმართ. მის სიყვარულს თქვენს მიმართ რამდენი ხანი ექნება სიცოცხლე. როგორც წესი, ასეთი მამაკაცის სიყვარული ქალის მიმართ აი ძალიან ხანმოკლე სიცოცხლის. ეს მეექვსე. მეშვიდე. მეშვიდეზე გადავედით. სად არის მეშვიდე? ხო, მისი გრძნობა. აი ეს უკვე ძალიან საინტერესოა. აქ უკვე გამოირკვევა ამ პიროვნების გრძნობა თქვენს მიმართ. მისი გრძნობა და ამოვიდა არ გაინტერესებთ რა. რაც არ უნდა გეწყინოთ, ახლა მე ეს მაინც უნდა გაჩვენოთ, იმიტომ რომ იმდენი რამე წავიკითხი აქ, რომ ვერაფერს ვეღარ შევალამაზებ თქვენი ჯირიმე რა. აი ნახეთ. მართალია ეს საჯარო გაშლა. მართალია ვხედავ მესმის, რომ თქვენ გიყვართ ეს პიროვნება, მაგრამ აქ ჩანს მისი გრძნობა ათიანის ხმლებია. ათიანის ხმლები. ეს ადამიანი ბოროტად იყენებს აი ამ გრძნობას. ანდა როგორ შეიძლება წავიკითხოთ, იცით? სიტუაცია, რომელსაც ეს ადამიანი ამძიმებს. აი ამ სიტუაციას. ეს სიტუაცია ამ პიროვნებას შეეძლო უფრო ლამაზი ყოფილიყო ამ პიროვნების ხელში. ლამაზი, ჰარმონიული. მაგრამ ამას არ აკეთებს, იმიტომ რომ არ შეუძლია. ესეთია. ესეთ ოჯახშია გაზრდილი. შვილი კი ოჯახის სარგია. ამძიმებს ამ სიტუაციას. თქვენი მხრიდან არის აბსოლუტური ჰარმონია და მზაობა, რომ იყოთ ძალიან კარგად, კეთილად, მშვიდობიანად და ბედნიერად. მაგრამ ეს ადამიანი ყოველ ნაბიჯს, შეიძლება ყოველი ახალი დღე რომ თენდება, თქვენ ხართ უკვე დაძაბული და ფიქრობთ, რომ აი დღეს რა მელოდება ამის ხელში. მაგრამ როგორია, იცით, როგორი სიტუაცია? თქვენ გამოდიხართ როგორც სადომაზოხისტი. ნუ აი რა ქვია ამას, სადომაზოხიზმი ქვია? აი საკუთარი თავის მიმართ რომ ხართ აი ესეთი ძალიან ესეთი მკაცრი და საკუთარ თავს რომ უშვებით ვნებას. ანუ თქვენ აძლევთ ამ პიროვნებას უფლებას, რომ აი ესე მოგექცეთ. აბა ვნახოთ ერთი ისიც მაინტერესებს, მეშვიდე ამისი გრძნობა და მერვე თქვენი გრძნობა სად არის? მერვე თქვენი გრძნობა. აი აქ ჩანხართ ესე სამიანის კვერთხები. მადლობა ღმერთს, რომ საბოლოოდ გამოჩნდება თქვენი საღი, ჩანს თქვენი საღი გონება, საღი ნაბიჯები და თქვენ გადადგავთ ნაბიჯებს, რომ უშველოდ საკუთარ თავს ხელში გიჭირავთ ფანარი და ინათებთ გზას. აგრეთვე ჩანს აქ სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხეს არის წარმატებული გზა, რომ თქვენ გზები იხსნება თქვენ ცხოვრებაში
და ძალიან ისე მткиცეთ, გახართ და აცნობიერებთ ამ ყველაფერს, ვისთან ქონდათ ურთიერთობა, რამდენი ხანი იტანდით აი ამ ყველაფერს, რატომ იტანდით ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, კორეაზე რა არსებობს, აქ ჩანს დიდი სიყვარული და სწორედ აი ამ სიყვარულის გამო და აი ესეც საინტერესოა ეს სიყვარული რა იყო. ეს სიყვარული რა იყო? Რითი მოხრიბლად ამ ადამიანმა? Საინტერესო სექსი? იქნებ ეს თქვენშივია ეს პრობლემა, რომ მასთან ურთიერთობას აღიქვამდით აი ასე. იქნებ ჰორმონები გატყუებდათ? ჰორმონები ატყუებენ ადამიანებს, დიახ. დიახ, და იმიტომ ვამბობ. ახალგაზრდა ქალი, ახალგაზრდა მამაკაცი ზოგჯერ ექცევიან ამ ჰორმონების ზეგავლენის манипуляციის ქვეშ. Და ამას ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ. გონება ვერ მართავს ჩვენ სხეულს სათანადოდ და ვაკეთებთ იმას, ზოგჯერ რაც ჩვენი აღზრდის საწინააღმდეგოდ მივყავართ, რასაც ჩვენი აღზრდის საწინააღმდეგოდ მივყავართ. უკვირთ ყველას, შობლებს, დებს, ნათესავებს, რას აკეთებს კაცო ეს გოგო, როგორ იქცევა ეს ქალი? გესმით? მაგრამ ამ დროს თქვენში ხდება ძალიან დიდი ძვრები და თქვენ აკეთებთ ამას, რასაც აკეთებთ. უпроსტურად გააკეთეთ და იმედია აი ამ ინფორმაციის მიხედვით, რომ თქვენ მიყვართ იმ ზომამდე, იმ დონემდე, რომ თქვენ საღაც შეხედავთ თქვენს ნაბიჯებს, თქვენს საქციელს და ეტყვით საკუთარ თავს: სად ვიყავი ღმერთო? სადამდე დავეშვი? და დაიწყებთ სასწრაფოდ საკუთარი თავის შველას. ვუშველო საკუთარ თავს და ამოხვიდეთ ამ ჭაობიდან. სხვათაშორის თქვენ ამოდიხართ ჭაობიდან ისე, რომ დაიფერთხავთ ტანს და ერთი ბეწო ისიც არ შეგხვდებათ, არ მოყვებათ, აი როგორ გითხრათ, ჭუჭყი. ჭუჭყი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხდებოდა, რომ იტყვიან თქვენ ფიზიკურ დონეზე ხდებოდა, მაგრამ თქვენი გონებით მაღლა დადექით, გესმით, საბოლოოდ აი ამ ყველაფერზე. გამოდის ისე, რომ თქვენი გონებით უშველეთ თქვენს ფიზიკურ სულიერ, აი სულის ტაძარს, ასე ვთქვათ, ჩვენს ფიზიკურ სხეულს უშველეთ, გესმით? ეს უკვე ძალიან კარგია, ეს უკვე მისასალმებელია. მოდით ერთი არკანის დაგვრჩა ჩვენ. რას გირჩევთ, ტარო, ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ეს არის არ დაგიმალავთ, ამოვიდა მეექვსე არკანი, შეყვარებულები. შეყვარებულები, ეს ურთიერთობა არ დასრულდება ისე, თუ თქვენ არ დაასრულეთ. და აქ არის ამის ტენდენცია, რომ თქვენ დაასრულებთ. პიროვნება, რომელიც თქვენზე არის შემოხვეული და არ გიშვებთ. თუნდაც ის არ იღლება ამ აგრესიით, გესმით? არ იღლება პირიქით, ამითი ენერგიას იღებდა თქვენგან. და აი თქვენი გასვლით კი ეს პიროვნება საგრძნობლად დასუსტება, მაგრამ რა? დაიკიდეთ. თქვენ თავს უნდა მიხედოთ, იმიტომ რომ შეიძლება საბოლოოდ ისე ჩაიძიროთ, რომ ვეღარ უშველოთ თავს, თუ ძალიან დააგვიანებთ. აი ასე რომ შემოკარგებო, ასეთი ინფორმაცია იყო, ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო, მინდა გითხრათ, ძალიან საინტერესო. და აი აქ მიყურებს ერთი არკანის კიდევ, ესეც უნდა გაჩვენოთ პიროვნება, რომელიც აი ასე გეხვევათ. გეხვევათ, გბოჭავთ და არ გიშვებთ, მაგრამ თქვენ უკვე თავის გასხტომა გინდათ მისი კლავებიდან, მისგან გინდათ წასვლა. ეს არის თასების ორიანი, ეს არის ურთიერთობა, სადაც ერთი რომელიღაცა გადის და ეს იქნებით თქვენ. თქვენ გადიხართ იმიტომ, რომ უბრალოდ საკუთარ თავს უშველოთ. აი ეს, იმიტომ რომ ამ ურთიერთობიდან ერთ-ერთი არის ენერგო ვამპირი და ეს არის ის. აშკარად. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოყვეთ თქვენი თავისწილება, ვიდეოს ხომ დაალაიქეთ, მომწერეთ აგრეთვე, რაზე ვისაუბროთ, ვიზე ვისაუბროთ და თემატიკა დამეხმარეთ, იმიტომ რომ ხანდახან ცოტა ესე მეკარგება ხოლმე აზრი, თუ რაზე გავშალო. იმდენ თემაზე გავშალეთ უკვე ჩვენ ტარო და იმდენ თემაზე ვიმჟელეთ, და მჭირდება ამ შემთხვევაში თქვენი დახმარება. რაზე გავშალოთ კიდევ, მომაწოდეთ იდეები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის
და დაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ეხლა თქვენთვის რატომ არის აუცილებელი? თქვენთვის იმიტომ არის აუცილებელი, რომ თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ტაროსგან. ტაროს არ უყვარს ესე ტყუილად ინფორმაციის გაცემა, ან ჰონორარი უნდა გასცეთ, ან მადლიერება უნდა გამოსთქვათ. მადლიერება ამ შემთხვევაში თქვენგან იქნება მოწონება. დალაიქეთ ვიდეო და მორჩა. Ai ესეთი საჯარო გაშლების დროს ასეთი ლაიქები არის საკმარისი. Რა შეეხება პერსონალურად აროს გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამიკავშირდით, ჩავუსხდეთ. Ai როგორც მიყურებთ ახლა თქვენ, მე ესე დაგინახავთ როგორც შემკითხველს და ჩავეკითხოთ, გამოვკითხოთ, შევეკითხოთ ტაროს თქვენი შეკითხვები და ასეთნაირად გაიგებთ თქვენ ინფორმაციებს, როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Არ მახსოვს თუ წარმოვთქვი ჩემი მობილურის ნომერი 599577343. ეს არის ჩემი მობილურის ნომერი და დამიკავშირდით. Gisurot ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალში ვხვდებით.